როცა სააკაშვილი ხალხს აჯილდოებდა თუ უშუალოდ სიტყვით გამოდიოდა, ერთი ეპიზოდი იყო ასეთი, რომ მაშინ ქარელის პოლიციაში ვიყავი და ეს მეგის ქარდავა და კიდევ ვიღაც თავს ამაწევინებდნენ და ესე უყურეო, გაიგე? ჩართული ტელევიზორი ქონდათ ჩართული ჩემთან ოთახში. რას უყურეო? მე სააკაშვილის გამოსვლას სიტყვით. და როგორც კი ანუ მეც რაღაცას უკომენტარებდი ხოლმე და მერე ისევე მცემდნენ და გონებას ვქვა პრაქტიკულად ეგ ეპიზოდი ქარელის პოლიციის აი ყველაზე ბუნდოვნად მახსოვს, იმიტომ რომ ვიყავით დაახლოებით 1-5 საათი იქ და 5 საათის განმავლობაში ხდებოდა აი რამოდენიმე ადამიანის აი არანორმალური ცემა.